უფლის ჯარცმის დროს მას გვერდით მის გვერდით იყვნენ და არ მიუტოვებიათ ქრისტე. ესენი იყვნენ, ნუ პირველეს ყოვლისა, ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი და იყვნენ მენელსაცხებლე დედები, რომლებიც გალილეიდან მას გამოყვნენ და მას ემსახურებოდნენ, მის ყოველდღიურ საჭიროებაზე ფიქრობდნენ და ესენი იყვნენ მართლაც აი უერთგულესი ადამიანები, რომლებიც მაშინაც კი, როდესაც ქრისტე საფლავად არის დადებული და მოციქულებიც კი შიშის გამო შეკრებილი არიან ერთ სახლში სიონის მთაზე, მაშინ მენელსაცხებლე დედები მიდიან მაცხოვრის საფლავთან. რატომ მიდიან? იმიტომ მენელსაცხებლეთა საქმიანობა რა იყო? იუდეველებს ჰქონდათ ასეთი წესი, რომ ადამიანს შემურავდნენ ხოლმე საფლავად დადების წინ. ანუ მური არა, ის რაღაცა ჭარტლი და ის კი არა, არამედ მური იყო ძვირფასი ნელსაცხებელი, რომლითაც შეზილავდნენ ხოლმე მიცვალებულს, გაახლოვდნენ ტილოში და ასე დაკრძალავდნენ. აი მათი საქმიანობა ეს იყო და იმ დილითაც, ერთ შაბათ დილით, ანუ კვირა დილით, ეს მენელსაცხებლე დედები მიდიან სწორედ ამიტომ, რომ მას მაემსახურონ, იმიტომ რომ შაბათი უქმე იყო, როგორც ჩვენთვის კვირა. და კვირას მიდიან, რომ მოემსახურონ მას, მიუხედავად იმისა, რომ არსებობდა საშიშროება, რომ ისინი დაეხოცათ ამის გამო. მაგრამ ისინი ძალიან ერთგულები არიან მის მიმართ.